აღო არეშები მაგთობს ხო ესე იგი? ა? არეშები მაგთობს. რა შემაშვებინებს? გიჟივი თავათობს როგორ. ვანდა, ლუკა მანკია რა იქ რა? აგა იქ კუხეზე. ეგრეს ლუკა ბული. ნაგი კაკას ნახერა кайს ასროლადებს. იქაც გადავდოთ რა პრობლემაა. ესე იგი ეს არის UR-ის გაფუჭებული მონიტორი. არის დაღნ ნამტროები დავტოვოთ კაცო დიდი რას დარჩება ერთლიან ჩავაგდოთ და გადავაგდოთ თბილისში და ნამტროებს ისე დავლეთ წავა ერთხელ. ბიჭო არ მინდა და დავაგვიანო სწორი მე დავაგდე რა მომი. და მე ნამტროი ყოთა და არის წავები ზეთ შევეციმა საერთოდ. Да, да, тише, бозо, гонда. Куяби дарча Лукас гитарист чихолში. Эй, любит гадарч. Эй, бозо, вот куя онта. Japanese, дай. Japanese quality. აბა ე გადაუღეთი უკან თავზე აგი რა ხატია აბა გადმოგრძა რა რა შიგნი ნახო რადიაცია ე სპილე One beer. Anyway, I fucked it in the end, huh? აყო ფილი თან მაინც თუ არა და ის მაინც უფრო მინდოდა მაგრამ არაუშავს კი Да. Давай туган.